მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate. სანამ ვიდეოს დავიწყოთ, მინდა გადაგიხადოთ მადლობა, იმიტომ რომ გუშინ ჩვენი ვიდეო, ბოლო ვიდეო ავიდა 550 ლაიქზე, ნუ 10 და 550 ლაიქს, რაც ძალიან მაგარია. მიხარია რომ გვერდში მიდგახართ, ასე რომ იმედია კიდე დალაიქებთ ამ ვიდეოსაც, თქვენ ამით სტიმულს მაძლევთ. აბა თქვენი ცით სულეს მინდა და შესავალში მეთქვა. Ну, დღეს მე მინდა გაჩვენოთ კადრები, სადაც უნდა გამოიყენოს ჩვენმა მეგობარმა, ვინც შეუტია სიცოცხლის ფელი, რომელიც ახალი კარდია, როგორც იცით, დაემატება რამოდენიმე დღეში ჩელენჯის გამოდის, რომელსაც გადავიღებ. Ну, როგორც ხედავთ, აქ ფუტეოს და აგერაგდებს სიცოცხლის ფელს, რომელიც საკმაოდ კარგად უმატებს მინიონ ჰორდებს და როგორც ხედავთ, საკმაოდ დააკლოთ ალ ტაუერზე. ეს არის ამოღებული ინტერნეტიდან და იმედია, ცუდად არ მიიღებთ ამას, მინდა რომ თქვენთვის მეჩვენებინა ეს კადრები. ასევე ეს მეორე კადრი, სადაც უკვე შეტევას იგერიებს და როგორც ხედავთ, გადადის შეტევაზე, აქ გობლინებს ესრვის და უნდა დაუგდოს აქ სიცოცხლის ფელი და მინიონები ნახეთ უბრალოდ, როგორ კარგად მომატათ მათ სიცოცხლებს და აიღეს ასე თუ ისე. Ну, მშვენიერი იყო. Ну, ახლა კი გადავიდეთ ჩვენ ბაზაზე, სადაც გვაქვს კლან ბეთელის ჩესტი გასახსნელი და ასევე, როგორც იცით, რამოდენიმე დღეში გამოვა ეს draft challenge, სადაც შეგვეძლება სიცოცხლის ფელის კარდის აღება. ძალიან კარგია, მშვენიერია. Ну, თავდაპირველად ჯერ დავადონატოთ და შემდეგ გავხსნათ ჩვენი კლან ჩესტი, სადაც ლეგენდარს ველოდებით, მაგრამ ძალიან მცირეა მისი ამოსვლის საშუალება. მოდით გავხსნათ და ნახოთ რა მოა. 1620 გოლდი, 2 ვოლკირიე, კარგია, მშვენიერია, რატომაც არა, ჰოგრაიდერი 3, ინფერნო ტაუერი 4, მუშკეტერი 8, ბათელრამი 10 და არ ამოვიდა. არ ამოვიდა ლეგენდარი კარდი. Ну, араушаус. Ну, გადავიდეთ ამ draft challenge-ზე. როგორც ვთქვით, აი 4 მოგებაზე გვაძლევს 2500 გოლდს, 10 მოგებაზე ასევე გვაძლევს 1000-ს ამ სპელს. ასევე 8 მოგებაზე გვაძლევს giant chests და როგორც ხედავთ, სულ რომ მოიგოთ, გვაძლევს 5 epic-ის საშუალების cards, cards კი არა chests და ნახეთ ეს 2500 გოლდი, ეს სპელი. შემდეგ არის ჩვენი giant chest-ი, ასევე 25000 გოლდი, რაც მაგარია და ბოლოს გვაძლევს 100 სიცოცხლის სპელს, რაც ძალიან მაგარია. ასევე შემოგთავაზებთ აუცილებლად ამის ვიდეოსაც. Ну, მოდით ერთ შეტევა გავაკეთოთ, რომ მწირე ვიდეო არ გამოვიდეს და ასე თუ ისე ცოტა გაიწელოს მაინც ვიდეო, რადგან ითხოთ ბევრი შეტევებს. იმედია, დააკლიკავთ რეკლამებს და ასევე დალაიქებთ ვიდეოს, რაც ჩემთვის ნამდვილად მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა. Ну, აქ ოლკირიე დავსვა თავდაპირველად, მოდის ჩვენი სპარკი, რომელიც განადგურებს, ასე მგონია, ოლკირიეს, მაგრამ ნახოთ, იქნება სპირით მას შეაჩეროს, ნახოთ, მაგრამ ესრვის მაშინა თუ კი ესრვის. Ну, აქ ფაიერბოლი ვესროთ თუ არ გვინდა, არა, იმიტომ რომ მოდის ჯაიანთი და ინფერნო დაუსვა ჯობია. იმედია მოკლავს ჯაიანტს, თორე დაგვერხება. აუ, ზაპი დააგდო, ზაპი ჩვენს დაუგდოთ და აქ არის ელექტრო ვიზარდი საჭირო, მაგრამ აქ შარში ვართ, რაღაც უნდა ვიღონოთ. ფაიერბოლი გვინდა, მალე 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 ფაიერბოლი და იმედია კი საკმაოდ დავაკელით აქ აისფერის ესრვის და გადარჩება თოუერი. ასეც არის მშვენიერია, სანამ ამან რას გონი აიღოს და დაარტყას თოუერს, მოკლავს რა თქმა უნდა. Ну, აქ ვოლკირიეს დაველოდოთ და იმედია შეაჩერებს ლამბერჯექს. ასეც არის მშვენიერია, ერთხელ მოასწრო ხოლოდ და ხოლოდ დარტყმა. Ну, მიდის ვოლკირიე, მაგრამ თუ მიაღწია და ერთხელ მაინც დარტყა, მშვენიერი იქნება, ორჯერ ხო ვაფშე მაგარი. ნახოთ, ჯერჯერობით არაფერს არ ასვავს. მივიდა, გონებს უნდა დაარტყას ერთხელ. კი, მშვენიერია, მეორეთაც მოახერხა, ძალიან კარგი. ცუდად იმოქმედა ამ შემთხვევაში. Ну, араушаус, აქ მოდით ელიტ ბარბარიანები გავუშვათ, იქნება გადავატანოთ მეორე მხარეზე ყურადღება. აქ ზაპია საჭირო, სკელეტონები განადგუროს და მივიდნენ. მშვენიერია, ძალიან კარგი. Ну, აქ ელექტრო ვიზარდი შეაჩერებს, რა თქმა უნდა, სპარკს, ასეც იქნება. აი, როგორც ხედავთ, შეაჩერებს. აი, სპირიტიც ვიხმაროთ, რა იცით რა ხდება. აქ ვიზარდი გამოუშვა, რომელიც საკმაოდ ძლიერია, როგორც იცით. Ну, ბევრს ვერაფერს ვერ დაგვაკლებს, დავაცადოთ მაინც შევისოს ელექსირი, არ დავხარჯოთ ჩვენ ამაში ელექსირი. Ну, საკმაოდ დავაკელით სართაუერზე, 764-ზე დაუტოვეთ მხოლოდ და მხოლოდ და ადვილი იქნება მისი აღება, რა თქმა უნდა, რასაკვირველია. ვოლკირიე დავსვათ აქ, ცოტა დაველოდოთ, კი. ჯაიანთი გამოუშვა, მაგრამ არ არის დიდი პრობლემა. აქ ელიტ ბარბარიანები გაუშვათ და ზაპი მოამზადოთ, რა თქმა უნდა. და კი, გამოუშვა სკელეტონები და ასეც არის, იმედია მივლენ. და ასევე ლამბერჯეკი ციხმარა. ნახოთ თუ მოკლავს. მოკლა, მშვენიერია, ძალიან კარგი. მოკლა ელიტ ბარბარიანმა ერთი ცალია, ლამბერჯეკი მოკლა და 562-ზე დაუტოვეთ სულ რაღაც. Ну, აქ ელექტროვიზარდი, რა თქმა უნდა, შეაჩერებს
Sparks და ასევე Elite Barbarian-ები გაუშვათ. Fireball-იც არის საჭირო, ასევე Mega Minion-საც მოხდა მშვენიერია, ძალიან კარგი აქვს, გვაქვს საშუალება ავიღოთ იგი ცალითოვერი, ასეც იქნება. კი, ავიღეთ, რა თქმა უნდა, ძალიან მაგარია. მშვენიერია ცალითოვერი ავიღეთ საკმაოდ კარგად, ადვილად და შესაძლებელია მეორეც ავიღოთ, თუ აქ არაფერი არ გამოუშვა. Ну, Lumberjack-ი მოდის, მაგრამ არაფერს არ იზავს. მოდით აქ Elite Barbarian-ები და High Spirit-ი გავადენოთ და კი, ავიღეთ, მოასწარით. ძალიან კარგი შეტევა გამოვიდა ესეც. გთხოვთ და ლაიქოთ, რაც მალეა. ბევრი ლაიქზე მით უფრო მალე გამოვა შემდეგი ვიდეოები. სულ ეს იყო. Ну, ეხლა გავხსნათ ჩვენი Crown Chest-ი და ვნახოთ, იქნება რამე ამოგვი ვიდეოს, ვიკიც რა მოვიდეს, ძალიან კარგი იქნება. Ну, 594 გოლდი, 2 ჯემი, Fire Spirit 26, Archer-ი, Mega Minion-ი და Mirror-ი ამოვიდა, ძალიან კარგი. Сулес იყო მეგობრებო, იმედია მოგეწონათ, აბა თქვენიცით და მომავალ შეხვედრამდე.